აბა გამოიცანეთ რატო ვართ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის გამგზავრების ხარეს. იმიტომ რომ დღეს მე, კირა და თეო მივდივართ ტრადიციულად ნიუ-იორკში. შარშან მე და თეო ვიყავით მარტო და გიშოქთით ახალ წელს, ეს იყოს ნამდვილად ჯადოსნური გამოცდილება ჩვენთვის და წელს გადავწყვიტეთ რომ ამ ჯადოსნურ მოგზაურობაში და გამოცდილებაში კირამაც მიიღოს მონაწილეობა და კირასთან ერთად შევხვდეთ ჩობა ახალ წელს შუა საახალწლო ნიუ-იორკში. დაშტერდა. ალო. ძალიან ადრეც არ არის. ასევე ამ ვიდეოში გავტესტავ Osmo Pocket 3-ს, რომელიცაც ვიღებ ახლა ამ ვიდეოს. რო Osmo Pocket-ი არის ყველაზე მოსახერხებელი, ყველაზე პრაქტიკული მოდელი, რაც GDG-ს გამოუშვია კამერების ისტორიაში და ამჯერად მესამე ვერსიას გავტესტავთ, რომელსაც აქვს ძალიან კარგი გადაღების ხარისხი, ძალიან პრაქტიკული ზომა და ამ ყველაფერში თქვენ დაწმუნდებით ჩვენთან ერთად. ოჯახობა გვაცილებს ამჯერად ამერიკაში. კირა, სალი, დემე თამაშობენ ერთად. ნახე რა დღესია, ნახე რა დღესია. ქრისტესიაც გონშვიდებები გვაცილებს. გუდინარი. იოანეს არ არის, ლად ფორის თვალებით არის ესეც. ამასობა შემოვედით ლაუნჯში, ველოდებით ჩვენს ფრენას. აქ ისეთი კარგია, ზოგადად კონცეფტის ლაუნჯი, რომ ავიტან ფრენის გადადებას. არა, თეონა. ხა მივირთმევთ გადაცემს. ბავშვებს აღია ჩვენია და მე შევბერო ფრენაზე. ჩვენი ბოლო წუთები საქართველოს მიწაზე. კირა თავის ბალის მოაწევს, სეტყობა ხო დედაშულსო? ძილს აპირებენ გემრიელად თვითფრინავში. ბოლო ფრენა რა ქონდა თეონა? საფრანგეთი. მარსელი. მარსელი და შეიძლება ტაქსი გაგიკეთე იაი აქ. დავიკარგები და უნდა მიპოვო. აჰა, ანუ ერთაკი. იეი! რამდენიმე დღე არის დარჩენილი? შობა უკვე იყო ნიუ-იორკში, თუმცა ახალი წელი არ ყოფილა. ეს არის 26. გაშანდა ტრადიციას ვარ. 5 დღეა. ამასობაში აუფრინდით მეგობრებო, კირა მოკალათ და თავის მუხტვიმთან ჩვენს მოკლედ დავლაგდით, აუფრინდით და ამჯერად ნამდვილად გზაში ვართ. ინსტაგრამზე კითხავს ბავშვებს რამდენიმე ვიზასთან დაკავშირებით და მოგიყვებით მაგამ ბოლოს, იმიტომ რომ ერთი მე და თეო ვიზა ავიღეთ შვეიცარიაში, შარშან. მას შემდეგ ვიმოგზაურეთ ერთხელ უკვე ნიუ-იორკში, ახალგაზრდა შევხვდეთ როგორც გითხარით, მაგრამ კირას არ ჰქონდა. კირა იყო შესული საქართველოში, თბილისში, საელჩოში. მისცეს კირასაც ვიზა, საკმაოდ ისეთი აქტიური გასაუბრების შემდეგ და ამჯერად უკვე კირასთან ერთად მივმართებით ამ ახალგაზრდა შესახვედრად ნიუ-იორკში. პლუს მე აი ეს გამიჩნდა, რატომღაც არ ვიცი, სპაიერონების ადამიანს გავარ და იმედია ამის გამო არ მექნება საზღვარზე პრობლემები. ეი, ამერიკელებო, ჩამოვედით მეგობრებო, ჩამოვედით. ამერიკაში ვარ, დაგჯერა. სულ რაღაც 14 საათში ჩამოვედით JFK-ის აეროპორტში. ბატონი გოგა დაგხვდა, რომელიც დვიჟენიაშია, როგორც ყოველთვის. ამერიკანეც, ჰელო, მოგესალმე, მიესალმე. სათხარ? ეზია რომ ნიუ-იორკს მეორედ. აი, განათებებს ეტყობა ხალხო, აი, სინათლეს კადრში მიხვდებით სხვაობას უკვე. ჩვენი თავგადასავალი ნიუ-იორკში, ოღონდ კირასთან ერთად ამჯერად მეორედ 2024 წლის დასაწყისისთვის იწყება. წავედით. მოკლედ მეგობრებო, გოგა მოგვიყვანა ჩვენს დროებით საცხოვრებელში, სადაც ვიცხოვრებთ მომდევნო რამდენიმე დღე. კამერაში რომ უყურებ ხვდები რომ ფილმში ვარ. ამჯერა. აი მოვიდი სახლში, გათენდა უკვე დილა და უნდა გავიდე გარეთ. უნდა რაღაცა საინტერესო რაღაცები უნდა ნახოთ. უკვე ამერიკაში ვარ. ფანჯრიდან ახლა. აგე ესეთია როგორც იქნა. თინახი მანქანები და ესეთი რაღაცები გვაქვს. ესეც პირველი ამოსვლა მანჰეტენზე მეგობრებო. შარშანდელ მანჰეტენზე ასვლა ახსოვს რომ სულ შოკი იყო და ეს კადრები მთელ Facebook-ს და YouTube-ს მოედო მე მგონი და ვაიმე იგივე ხდება. რა მაგარია, შეხედე, ჩვენ მანჰეტენზე ვართ. ნახე, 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 ნახე. არ დამთავრდა. მე პირადად ნიუ-იორკზე საერთოდ სხვანაირი საბეჭდილება შემიქნა პირველი მოგზაურობის შემდეგ. უბრალოდ რაც მქონდა ის გამიმყარდა და ბევრად უფრო მაგარი გახდა და ბევრად უფრო ჯადოსნური ჩემთვის. მიუხედავად იმისა, რომ ხა შეიძლება რაღაც პრემიანი ამიდია და თვითონ დიდი არაფერი. აი, გამიჯეროთ, აქ რო ხარ, ხარ ფილმში. კირა გადარეულია აი ამ ამბავზე. ნახეთ რა სილამაზეა. და აქ თუ არის სიალა, კირამ ალბათ აქედან არ წავა არავითარ შემთხვევაში.
გავიძენ სასრიალო და დამტოვეს მე მარტო, იმიტომ რომ შენ ორსული ხარ, ავიდა. ყველაზე ძალიან მე მიხარი ახლა სრიალი. ბავშვობას მახსენებს და ძალიან მიყვარს ციგურებზე ესე გართობა. კირა, ისე მაგაც სრიალი ეს რომ მეტი არ შეიძლება. ეს აი კირა, ვერ მეწევი ესე. მაგრამ დამოუკიდებლად სრიალი. პინგვინი გეხმარება? ეი, და ვისწავლე და ახლა მინაპირს ვარ. მამი გოგიო და იჭირე. დარწმუნებული ხარ რომ აღარ გინდა? არა. აი ესეთად. ხოჩა. მე ვერ დავიწყე. ნახე. რა კარგად სრიალებ უკვე დე? აბა როგორი იყო? ასრიალ და ესე და გაიჩერა თავი დამიჭერე და ნახე როგორ შევი კომენტარი ვისწავლე ნახეთ მეგობრებო რა მაგარი შოკოლადებია კლუჩები ატიორკები ყველაფერი მინდა დავადო მაგას იცი რა რა ამასობაში ნაცნობ საახალწლო მაღაზიას შემოვედით, სადაც შარშან საჩუქრები უყიდეთ ჩვენს მეგობრებს. ამჯერად უკვე კირა არჩევს რაღაც რაღაცებს შუა ბრაიანტ პარკში. ამასობაში ჩემი საახალწლო ნაძვისხი სათამაშოც ვიპოვე, ჩემი სპონსორისგან გამოგზავნია და რა თქმა უნდა ეს გახლავთ კრიპტალი, რომელმაც აი ესეთი ბიტკოინის ნაძვისხი სათამაშო გამომიგზავნა აქ როგორც ჩანს. ამასობაში შეგახსენებთ, რომ ჩემი არქის კრიპტო მეგობარი კომპანიაა კრიპტალი, რომელიც საშუალებას მაძლევს, რომ გავათამაშო გელაპარაკოთ, დავარიგოთ და რა ვიცი, კარგი შეხლები მოგაწოდოთ კრიპტოსთან დაკავშირებით. Ну, მე უკვე წლებია რომ კრიპტო მაქვს და კრიპტო თემებში ვარ, NFT-ში და ასე შემდეგ და კრიპტალიც ამ ყველაფერში მიწყობს თავს, მეხმარება და საინტერესო გადაწყვეტას ვთავაზობს ქართველებს საქართველოსშივე, რომ არ ვიყოთ დამოკიდებული თუნდაც რაღაცა უცხოურ პლატფორმებზე. შენ გაქვს ბიტკოინი? მე გონი მომავალ წლისთვის ბიტკოინი შემოკიდო ნაძვისხეზე არის. მაგას ამბობდი ეხა. Ну, wallet-ზე რა თქმა უნდა მაქვს, მაგრამ ნაძვისხეზეც არ იქნება და ურიგო. ასევე უნდა გითხოთ როგორ მოგწონთ ოსმო პოკეტ 3-ის ხარისხი, იმიტომ რომ ოსმო პოკეტ 3-ით ვიღებ ყველაფერს როგორც დასაწყისში გითხარით და მე მგონი low light-ის ტესტიც იყო, ფერების ტესტიც იყო, ქალაქის და მაინტერესებს როგორ მოგწონთ ხარისხი, იმიტომ რომ არც მიკროფონი არ გამიკეთებია ჯერ, არც განათება არაფერი, უბრალოდ ოსმო პოკეტ 3 მიჭიდავს ხელში. თეო, როგორ გიზნობ თავს? უკვე მეორედ აქ, ანუ პირველი ემოციები ხო გახსოვს, აი მეორედ რას ეხვი რა არის, რას გიზნობ? უკვე სხვანაირად უყურებ, უკვე მახსოვს. და ესეც ბრაიანტ პარკის ნაძვისხე, რომელიც რა თქმა უნდა, ღამის ვიზუალითაც გაგიზიარებთ. მე მინდა ახლა აჭარულკერა. აჭარულის ადგილისთვის როგორია, მეგობრებო? აჭარულის საყიდლად ხო იდეალური გარემოა. ესეც public library, მეგობრებო, რომელიც ცნობილი ადგილია ფილმებიდან ჩემთვის, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ალბათ თქვენც ცნობ. გან ეხლა მივდივარ ნაძვისხეების ნაძვისხესთან, რომელიც არის როკფელერ ცენტრთან და რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ლამაზია რა, სხვა თუ არაფერი ნანახი გექნებათ ალბათ, მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ეხლა გაგიზიარებთ. სანამ ნაძვისხესთან მივაქციარ და მოვედით, მაგრამ სანამ განახევით, მანამდე უნდა განახოთ Saks Fifth Avenue-ს ყველაზე ცნობილი, ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი სავაჭრო მოლი, ესე ვთქვა, სადაც თურმე ფეშენ ბრენდები არიან წარმოდგენილი, ძალიან სიცოცხლეა. ჩემი თემა არ არის, მაგრამ ძალიან ლამაზია, მეგობრებო. როგორც ჩანს, წელს სპეციალური სივრცე აქვს გათმობილი Christian Dior's. ხო, Christian Dior's და წინა სივრცე არის გაფორმებული, სულ მიტრაჟები არის Christian Dior's-გან და ძალიან ლამაზი სხვადასხვა კომპოზიციებია, რომელიც კირას ძალიან მოეწონა. გვერდით ხედავთ შეთახმებას, აი მანდ არის თავი ნაძვისხე და რამდენიმე ძალში განახეთ. და თქვენს წინაშეა ნიუ-იორკის ანუ როკფელერის ნაძვისხე, მეგობრებო. ზუსტად ესეთივე იყო შარშან და რავი, მე მგონი ყოველ წელს ესეთი ლამაზი და ესეთ გამორჩეული არის. თუმცა შეგახსენებთ, რომ ეხა არის დღე, დღისინათლე, ამიტომ ღამე ბევრად უფრო ეფექტურია ხოლმე და ხალხს შეხედეთ როგორ იღებენ ფოტოებს. აი ესე აქ მიდის ხოლმე ჭიდაობა სრული ფოტოგრაფებაზე, სელფებზე და ასე შემდეგ. ნახეთ რა ხდება. სელფები ერთმანეთს გადაგება. შარშან აქ ვიყავით ამ ზურალის ზუსტად ამ ადგილას და ამ ადგილიდან ვიღებდით ფოტოებს ნაძვისხესთან. აქაც არის სასრიალო მოედანი, სადაც სრიალებენ და ესე ჩვენი ნაძვისხე.
ჩემო გამომწერებო, ჩემო მაყურებელო, ჩემო ყველაზე საყვარელო ხალხო, ჩვენ პირველ ვიდეოში აქედან დაგემშვიდობებით, თუმცა ძალიან ბევრი ვიდეო მოდის ნიუ-იორკიდან, იმიტომ რომ ცოტა ხნით არ ვართ ნამდვილად ჩამოსულები და სანამ წამოვალ თბილისში დაუბრუნდებით, მანამდე გვინდა რომ მოვასწროთ ყველაფერს გადაღება, ყველაფერზე საუბარი, ყველაფერს გაზიარება. ასე რომ ძალიან დიდი მადლობა რა უყურეთ, მინდოდა ამ ვიდეოში რომ აი თბილისში დაწყებული იყო და აი ამ ადგილას დამთავრებულიყო ვიდეო, ასე რომ აქედან გემშვიდობებით და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში ძალიან ძალიან მალე. კოცი.